შენ გაჩოსო შენი სადგივარი მდივა მე რარო ეთათავად ჩემი გულის ცემა ქვია მე რარო არ მინახოს შენი მზე და შენი მთვარე მინოველი და თაბარი სულ ქართულად მორვალე რა ქვედა ჯერ ვერ ჩაგიხუტე ვერ ვეგძენი შენი გემო მაგრამ მაინც დღეს და მარა შენ ჩემში ხარ საქართველო სანამ ზალში სისხლი მინოს საგულეში გული დვია სანამ პირში სული მიდგას მე ქართველი კაცი მქვია